გაკვეთილი აფხაზეთი ამ სახელწოდების პროექტი, რომელიც აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის ინიციატივითა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით ხორციელდება, ამჯერად მესტიის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში მოსწავლეებმა იხილეს ცენტრის მიერ მომზადებული ვიდეომასალა აფხაზეთის ისტორიის, კულტურის, კონფლიქტის ქრონოლოგიისა და ომის გმირების შესახებ. ღონისძიება ინტერაქციულ ფორმატში ჩატარდა. გაიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომლის დროსაც მოსწავლეებმა აქტიურად გამოხატეს ინტერესი და ჩართულობა აფხაზეთის კონფლიქტის თემებზე. პროექტის მიზანია აფხაზეთის თემაზე ახალგაზრდა თაობის ცნობიერების ამაღლება და ისტორიული მეხსიერების გაძლიერება. მესტიაში ყოფნა აფხაზეთის თემაზე საუბარს განსაკუთრებულ ემოციურ დატვირთვას აძლევს. დღეს აქ ამ ატმოსფეროში ყოფნა და ამ საკითხის გააზრება უფრო ღრმად იგრძნობა. ახალგაზრდების ჩართულობა, მათმა ემოციურმა დამოკიდებულებამ კიდევ ერთხელ მაჩვენა, რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის აფხაზეთის თემაზე საუბარი. ზიული შარპავა, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემდი და მქონდა პირადი ნაცნობობა, ბედნიერი ვარ ამითი და ვამაყობ ამითი, ასევე ადამიანს, ასევე მერაბ კოსტავასა და ზვიად გამსახურდიას და მათი სახელები, ჩვენი გმირების სახელები, ვისი სახელებიც ვიცით თუ უსახელო გმირებისა, რომლებიც არ ვიცით და ესეთი ბევრი ყავს საქართველოს ისტორიას, სულ უნდა ისმოდეს ყველა კლასში და ყველა გაკვეთილზე. და დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისათვის და ამ შეხსენებისათვის კიდევ ერთხელ, რომ აფხაზეთი საქართველოა. გამიხარდა, რადგან ჩემთვის ემოციურია ცოტა აფხაზეთზე საუბარი და ძალიან მიყვარს აფხაზეთი. ბებია ჩემი მიყვება ხოლმე, როგორი არის, როგორი იყო სოხუმში მისი გატარებული დღეები და ძალიან მიყვარს ხოლმე ამას რომ მიყვება. მომეწონა ეს ვიდეოც, ბევრი რამე შევიტყვე, რაც ვიცოდი გმირებზე და ესე უფრო მეტი შევიტყვე.